მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ორაკული, ანუ შეშლილი მთვარე. ასე თემაზე ახლა ვეკითხვით, კარგი და ცუდი ადამიანები თქვენს გვერდით, თქვენს ირგვლივ. რამდენად სიკეთე ან მავნებლობა შეუძლიათ მათ თქვენს მიმართ? ნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამ ადამიანებს, კეთილებს, ბოროტებს, ნეგატიურებს, პოზიტიურებს. რა სიკეთის მოტანა შეუძლიათ მათ, ან რა ბოროტების მოტანა შეუძლიათ მათ? რომელზე მორჩილებით კეთილებს, თუ უფრო ნეგატიურებს, რომლის უფრო გჯერათ? ნახოთ, ამ ყველაფერზე პასუხები აქვს ტაროს. მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა თქვენთვის. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხები, ამ შეკითხვებზე პასუხები, ვისაც აინტერესებს. პირველი, თქვენი ხასიათი, ნებისყოფა, ძალა. მეორე, კეთილი ადამიანები თქვენს ირგვლივ. მათგან სიკეთე როგორ მოჩანს? როგორ მოჩანს მათგან სიკეთე, გვერდში დგომა, თანადგომა და ასე შემდეგ, გულში მატკივრობა? მესამე, ნეგატიური ადამიანები, ვნახოთ როგორ ხედავს ტარო ნეგატიურ ადამიანებს თქვენს ირგვლივ, თქვენს სიახლოვეში. ბოროტება მათგან როგორ ხედავს? რამდენად შეუძლიათ მათ ბოროტების გაკეთება და რამდენად შეუძლიათ მათ თქვენი ცხოვრების შეცვლა, აი ნეგატიურად? მეოთხე, როგორ გესმით კეთილი ადამიანებს? რამდენად დამჯერეები ხართ კეთილების? აბა ნახოთ. მეხუთე, რამდენად ემორჩილებით ნეგატიურებს? მე ასე ვიტყოდი, რომ ნეგატიური ადამიანები უფრო დემონები არიან, ენერგოვამპირები, ხო? აბა ნახოთ. შემდეგ მეექვსე, თქვენი გზა არის თუ არა ერთგვარი გამოცდა? ნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო. თქვენი გზა არის თუ არა ერთგვარი გამოცდა, სამყაროს მიერი გაკვეთილი და ასე შემდეგ. აი ესე ჩანს ჩვენი სქემა, ესე გამოიყურება და დავიწყოთ. პირველი, ეს არის თქვენი ხასიათი, თქვენი ნებისყოფა და ძალა. აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია, ესე იგი პირველი, თქვენი ხასიათი, ნებისყოფა და ძალა. აბა რა გითხრათ, თქვენი ხასიათი გრძნობებთან დაკავშირებით ჩანს თქვენი უნებისყოფობა. ერთი არ მოგეწონებათ, ერთი სიტუაცია არ მოგეწონებათ, მეორეში გავიხართ. მეორე არ მოგეწონებათ, მესამესთან გარბიხართ. მესამე არ მოგეწონებათ, მეოთხესთან გარბიხართ. ცოტა არ იყოს რაღაცნაირად, ეთყობა დიდი წარმოდგენა გოგოს საკუთარ თავზე. არ გიყვართ მიტევება ადამიანის, არ გიყვართ ადამიანის მოსმენა, იქნებ რისი თქმასოთ, ხო? თითქოს არ გიყვართ შენიშვნებიც. და კიდევ რა იცით? სიამაყე ჩანს. სიამაყე, ამპატავნება. უკეთესის და უკეთესის ძებნაში კარგავთ მინიმალურ შანსაც კარგავთ, ანუ პერსპექტივას. ანუ თქვენი ცხოვრება გავს რაღაც ისეთ მოგზაურობას, სულ ახალი რაღაც ბედნიერებას ეძებთ, თითქოს რაღაცა განსაკუთრებულ ბედნიერებას, მაგრამ მაინც ვერ მაყოფილდებით. თქვენი ხასიათი და ნებისყოფა რაღაც აი ასე ჩანსა. ძალაც შესაბამისად უნებისყოფობაა, ეს ერთგვარი უნებისყოფობაა, როცა ადამიანი ვერ ფლობს თავის ხასიათს, მერყევია, არ არის მყარი, არ არის სტაბილური, აი რაღაცა ესეთი. მეორე, თქვენს ირგვლივ კეთილი ადამიანები, სიკეთე მათგან, ნახოთ ერთი როგორ მოდის სიკეთე მათგან და საერთოდ ზოგადად კეთილი ადამიანები. არა, კეთილი ადამიანები არ ჩანან თქვენთან, უფრო ვერაგები ჩანან. რატომ? იმიტომ, რომ რაღაცნაირად თქვენი თითქოს რაღაცა შურთ თქვენი, არ ვიცი რა არის ეს, თქვენი შესახედაობა, თქვენი ჭკუა, თქვენი გონება, მოკლედ რაღაცა არის ამ ადამიანებს, რომ აი რაღაც ესეთ შურის ენერგეტიკას გიგზავნიან. თითქოს იპარავენ აი ამ ენერგიას თქვენგან, განერვიულებენ,
და აი ამ ნერვიულობის დროს ეს უნდა იცოდეთ, რომ ადამიანში მოგვიგდებს სანერვიულოს და რაღაცაზე, ესე იგი, რაღაცა თემას შემოგვიგდებს და ამაზე გვაფიქრებს, ხო? ეს უკვე იმას ნიშნავს, ის არის ენერგო ვამპირი. ხო გამოიწვია ჩვენი ფიქრები, ხო გამოიწვია ჩვენი ემოციები. ამ დროს ის გვაგვირდება, ის ჩვენს რეაქციებს აგვირდება. ეს არის ენერგო ვამპირი. ეს არის სადიზმი ერთგვარი, ხო? ახაცნაირად. და ამიტომ თქვენი წუთი უნდა გამოერკვეთ და უნდა უთხრათ საკუთარ თავს, მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას და უნდა გააცნობიერეთ, გააცნობიერო თუ წუთი რა თამაშიც მიდის. თუ ასეთი ადამიანის გვერდით ხართ, რომელიც აი ესე შემოგიგდებთ ხოლმე საკამათოს, უნდა იცოდეთ, რომ ეს ადამიანი ნადირობს თქვენს ენერგიაზე, აი იმ წუთში იტაცებს თქვენს ენერგიას, ხო შეთხოვში ეს აქვს ჩაფიქრებული. იცით რა, ეს ყველაფერი ქვეცნობიერ დონეზე ხდება. მას არ აქვს იმდენი ენერგია და თქვენგან იტაცებს. აი ასე ხდება ყოველდღიურ ცხოვრებაში, როცა სუსტი ენერგიის პატრონები, ცოტა ძლიერი ენერგიის ადამიანებს იტაცებენ ენერგიებს. მოკლედ აი ეს სხვა თემაა, ამაზე კიდე სხვა დროს ვისაუბრებთ. მეორე, მესამე, ნეგატიური ადამიანები, ვნახოთ, ნეგატიური ადამიანები. ნეგატიური ადამიანები აქ ჩანან, იცით როგორ, აი ძალიან ბევრნაირი ფიქრია, ძალიან ბევრნაირი აზრია, ძალიან ბევრნაირი თვალი გიყურებთ. ამ ნეგატიურ ადამიანებში არიან დემონებიც, შურიანებიც, მოშურნეებიც, ჭორიკნები და ხელისშემშლელი ადამიანები. ეს ყველა თქვენგან იწევს სხვას გარკვეულ ფიქრებს, იცით? აი ყველა ადამიანი ცალ-ცალკე ქაჩავს თქვენგან ენერგიას და საბოლოოდ და საერთოდ სუსტად აღგზნობთ თავს. აღგზნობთ სუსტად თავს, აი რაღაც სულ ქრონიკულად დაღლილები არ ხართ. ეს არის მაგისი ნიშანი, რომ თქვენგან აი ამ ადამიანებს მიაქვთ ხილულად თუ უხილავად აი ეს ენერგიები. მეოთხე, როგორ გესმით კეთილი ადამიანების, რამდენად ხართ თქვენ დამჯერე კეთილი ადამიანებისა? აბა ვნახოთ, ეს რჩევები იქნება, გვერდში დგომა იქნება თუ რაც არის. რამდენად გწამთ მათი დარიგების, მათი რჩევების? აბა ვნახოთ კეთილი ადამიანების მხრიდან. არა, არ გესმით და არც გინდათ მოსმენა. რატომ? თქვენი ჭკუით გიყვართ ცხოვრება? აი ზუსტად თქვენი ჭკუით რომ გიყვართ ცხოვრება, იმიტომ გამოჩნდით აი ასე. თქვენ პირველი, თქვენი ხასიათი ნებისყოფა და ძალა, ადამიანი რომელიც ვერ ნახულობს თავის ადგილს ამ ცხოვრებაში. ვერ ნახულობს. თქვენ იმყოფებით ძილბურანში, აი რაღაც აი ესე. თქვენ გონიათ რომ ხიზლად ხართ, მაგრამ სინამდვილეში თქვენ გძინავთ. ნუ რაღაცა მიმართულებას მიყვებით, რაღაცა თქვენი ჩანაფიქრი გაქვთ, ფიქრობთ, ფიქრებში ხართ, რაღაცა ჩაძირული ხან ერთ ფიქრზე ფიქრობთ, ხან მეორეზე და საკითხზე ფიქრობთ. მოკლედ წულ ფიქრში. ნახევრად ძინარი მდგომარეობა. შეუძლებელი კი არა ადამიანმა ბალისზე დადოს თავი და ეძინოს. არა. არიან ადამიანები, რომლებიც სიფხიზლეში ძინავთ. ანუ მიდიან ფიქრებში და იცოდეთ, всё, გასულია. გასულია რეალობიდან. ფიქრებშია, მათ ჭირდებათ ერთი შენჯღრევა, ესეთი მუძლუგუნი უნდა გაკრა და გამოფხიზლდება ხოლმე. მეხუთე, რამდენად ემორჩილებით ნეგატიურ ადამიანებს? ნახოთ ერთი, რამდენად ბატონობენ, რამდენად ზეგავლენა აქვთ მათ თქვენზე, კი ბატონო. აი შეხედეთ, ნახეთ, განსაკუთრებით პირად საკითხებთან იჩენთ თქვენ დიდ სისუსტეს. ირაც საკითხებთან, როგორც მამაკაცები, ასევე ქალბატონები, თქვენ ძალიან ადვილად შეგიძლიათ ხოლმე რომ მოექცეთ აი ამ რაღაცა საციყვარულო ურთიერთობის ეგავლენის ქვეშ. და არა მარტო მოექცეთ, არამედ შეგიყვარდეთ კიდევაც ისე თავდავიწყებით ადამიანი, რომ მერე ძალიან აი ძალიან სავალალო მდგომარეობაში ვარდებით. ამიტომ აი ეს მე რამდენი, ეს არის მეხუთე, რამდენად ემორჩილებით ნეგატიურებს? საშინლად ემორჩილებით ნეგატიურებს. რატომ? იმიტომ რომ ძინარი ადამიანის მართვა ძალიან ადვილად შეიძლება. ძინარი ადამიანი ნაკლებად ხედავს რეალობას თავის თავს რეალობაში, ნაკლებად ხედავს. აი ეს ხართ თქვენ. აი ეს ხართ თქვენ. ძინარი ადამიანი.
ადამიანი, რომელსაც უყვარს შეიძლება მოსაწევი, შეიძლება დასალევი, რაღაცა საშუალებები, ან თუ არც ერთი და არც მეორე, მაშინ ემოციურად, ემოციურ ფსიქოლოგიურად სუსტია ეს ადამიანი, სულ ეფიქრება სხვადასხვა ნეგატიურ რაღაცეებზე. მისი ფიქრები მიდის ხოლმე აი ესეთი რაღაცა საფიქრალისკენ, სულ წარსულისკენ, წარსულისკენ, ვის რა გაუკეთებია მისთვის ცუდი, ვის როგორ დაუზარალებია, ვის მოუტყუებია, ვის ზურგში დანაჩაუცია და ასე შემდეგ. მეექვსე, თქვენი გზა არის თუ არა ერთგვარი გამოცდა, ვნახოთ ერთი. არის თუ არა თქვენი გზა ერთგვარი გამოცდა, რა თქმა უნდა არის. აი, ერთგვარი გამოცდა და მერე როგორი? აი აქ ჩანხართ თქვენ, რომელსაც უკვე ენერგია აქვს გამოცლილი სასწაულად. თქვენ გონიათ, რომ რაღაცას მიაღწიეთ, რაღაცას აღწევთ, მიზანდასახული ხართ და ასე შემდეგ. მიზანდასახული ხართ, თქვენ გონიათ. არა, ჩემო კარგო, შეიძლება მიაღწიოთ მიზანს, მაგრამ ენერგიები გამოგეცალოთ. ეს უკვე აღარ არის თქვენი. ჩათვალეთ, რომ ეს არ არის თქვენი. ეს არის უბრალოდ თქვენი აკვიატება, თქვენი დასახული რაღაცა მიზანი. მაგრამ ნამდვილი თქვენი გზა, რაც თქვენს გზაზე წერია, რაც ასე ვთქვათ, სამყარო, აი ბედის ხაზი გიწერეთ, ის არასოდეს ასე არ გაგაცლით ქანს და ენერგიას, როგორც აი აქ არის. ნახეთ, ბრძოლის უნარიც კი აქ დაკარგული ამ ადამიანს და ოფლისტის ეს ადამიანიც არ არის, უფრო ყველა თითქოს როგორც დემონები ისე ხატი აქ, ნუ ესეთი სტილი აქ ამხატვარს. ხო, და აქ ჩანს ეს ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრი რამე აიღო თავის თავზე, ძალიან, და საბოლოოდ არის ქანც გაწყვეტილი ტვირთით. ეს ტვირთი შეიძლება იყოს სხვების მხრიდან, შეიძლება ის იყოს საკუთარი ხასიათიდან გამომდინარე, რომ ამ ადამიანმა უბრალოდ თავისი თავი თვითონ ჩაიგდო ამ სიტუაციაში, თავისი თავი, და ტვირთად ექცა ეს თავისი ცხოვრება. ხო გესმით? აბა ვნახოთ ერთი. აქ შევეკითხოთ აი ამ ტვირთთან დაკავშირებით. მოკლედ, ეს არის ჩვეულებრივად არასწორი ცხოვრების შედეგი. და აქ ბევრი რამის გამოსწორება შეიძლება, რა თქმა უნდა, თუ მოინდომებ, თუ გეკნებათ სურვილი. ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი, ყველაფრიდან, და აქედანაც შეძლებს გამოსვლას. და ვნახოთ ერთი, რამდენად შეძლებს თქვენ განთავისუფლებას ამ სიტუაციიდან. თუ რა თქმა უნდა მოინდომებთ, შემოკარგო თქვენი გონები, თქვენი გონები თუ მაღლა ეცდებით, რომ მაღლა დადგეთ აი ამ თქვენს ვნებებზე, თქვენს უნების ყოფობაზე, რა თქმა უნდა შეძლებთ. ორი ფეხის ნაცვლად გამოიბავთ სამ ფეხს, ორი თვალის ნაცვლად გეკლებათ სამი თვალი და ასე შემდეგ. მე რას ვამბობ ახლა, სიმბოლურად, მეტაფორულად ვამბობ, რომ უფრო გაძლიერდებით, გესმით? უფრო გაძლიერდებით და უფრო მეტი ენერგია მოგეცემოთ, რომ თქვენი რეზერვები უნდა გააცოცხლოთ, გააქტიუროთ, რომ თქვენი ცხოვრება იყოს ბევრად უფრო უკეთესი და განთავისუფლდეთ აი ამ ტვირთისგან, რომელმაც ტვირთმაც შეიძლება წელში გადაგტეხოთ. ძალიან ზედმეტიც არ მოგივიდეთ. აი ესე, მოახდინეთ გადაფასება, სადამდე მიგიყვანათ ამ ნაბიჯებმა. დაფიქრდით, გადააფასეთ და თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის, რა გჭირდებათ თქვენ. დაუსვით საკუთარ თავს შეკითხვები, ესაუბრეთ საკუთარ თავს და სამყაროს უთხარით მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა უთხარით თითოეული განსასწრებისთვის, რომელიც თქვენ სამყარო მოგივლინათ. რატომ? იმიტომ, რომ ჭკუა მოეცა თქვენთვის, ხო? ჭკუა. და ამიტომ ეს უნდა გამოიყენოთ, ეს ყველაფერი თითოეული განსასწრები. მოკლედ, დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577743. ვიმეორებ 599577743. დაამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დაამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.